Ivan Javakhishvili's Tbilisi Sakhamtsipo Universitetshi momaval metsner iurista gaertianeba dapuzda misi mizania kvleviti proektebis ganxortsieleba aktualur samartlebriv temebze. Titeuli studenti tavis kvlevashi quratgebas amakhvelabs problemur samartlebriv sakitkhze da ikve misi gadaqris gzebsats vtavazobs. Momaval metsner iurista gaertianebashi chartva nebismeri universitetis iuridiuli fakultetis student sheuzlia. Საერთოდ ძალიან იშვიათი არის, როცა ბაკალავრიატის სტუდენტები ინტერესდებიან კვლევითი აქტიურობები და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი და მისასალმებელი არის. ყველა საინტერესო სწორედ ეს არის, რომ მათ თვითონ აქვთ განსაზღვრული კვლევითი თემატიკა და მათთვის საინტერესო თემების ირგვლივ აკეთებენ, ახორციელებენ კვლევას. ჩვენი აკადემიური პერსონალი, რა თქმა უნდა, მხარს უჭერს მათ ამ ინიციატივებს და აკადემიურ მხარდაჭერას სწორედ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტი უზრუნველყოფს. პირადად მე მორალური ზიანის სანაცხაურები ცალკეულ პრობლემურ საკითხებზე ვმუშაობ. ეს თემა სიღრმისეულად მნიშვნელოვანია საქართველოში. არის როგორც საკანონმდებლო ხარვეზი, ამ კუთხით ჩვენი მოსაზრებით ისევე სასამართლო პრაქტიკა არის საკმაოდ ასე ვთქვათ განსხვავებული ანაზღაურების კუთხით და გვინდა ამ თემებში სიღრმისეულად ჩავიდეთ, ვიკვლიოთ და შესაბამისად უკვე თუ შესაძლებელი იქნება ჩვენი ორგანიზაციის სახით ერთგვარი პლატფორმა შევქმნათ, რომ თესეოს იურისტების და მომავალი იურისტების მოსაზრებები თუნდაც საკანონმდებლო ორგანოში წარმოადგინოთ. და ამ გაერთიანების დამფუძნებელი თეიმურაზ მალანია, მეცნიერ მომავალ მეცნიერ იურისტთა გაერთიანების დამფუძნებელია ჩვენთან ერთად და მასთან ერთად გამოგცემთ საუბარს. მოგესალმებით. თქვენ თვითონ ბრძანდებით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბაკალავრის მეორე კურსის სტუდენტი. რატომ გაგიჩნდათ ამ გაერთიანების შექმნის იდეა? მოგესალმებით. უბრალოდ ყოველსა ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. ეს მნიშვნელოვანი მხარდაჭერაა, ბუნებრივია და დიდი დასაფასებელი. რა შეეხება ჩვენს გაერთიანებას, ისიც ყველაზე კარგი საშუალება ზოგადად კონკრეტული მიზნისკენ სულის კუთხით არის კარგი იდეა. ჩვენს შევჯერდით ერთ საერთო მიზანზე, აღმოგვაჩნდა საერთო იდეა და გადავწყვიტეთ, რომ ორგანიზება გაგვეწია კონკრეტული მიზნისათვის, რათა ჩვენი სამომავლო გეგმები რეალიზდეს. რა არის ეს მიზანი ამისთვისა, როგორც მოხდეს ეს პრაქტიკული სამუშაო თეორიისა, ხო? სახელწოდებაშიც მომავალ მეცნიერ იურისტთა გაერთიანება იკითხება ჩვენი ორგანიზაციის მიზანი. ანუ ჩვენ ბუნებრივია თავს ართვლით უკვე შემდგარ მეცნიერ იურისტებად, მაგრამ ჩვენც აი ჩვენ გაგვაჩნია ღრმა სულისკვეთება, ღრმა ინტერესი, მოწადინება იმისა, რომ საქართველოში კონკრეტულად ეროვნულ ინტელექტუალურ ასპარეზზე გამოვიდეს, რაც შეიძლება მეტი და რაც შეიძლება მაღალი დონის მეცნიერი, მით უფრო რომ მეცნიერ იურისტი. ამდენად ჩვენ ამ მიზნის რეალიზებას ნაწილობრივ მაინც ვთვლი, რომ მოახერხებ ჩვენი მონდომებით, ჩვენი დაუღალავი შრომით და იმ ფუნქციებს განახორციელებთ, რომელიც ზოგადად სამართლის მეცნიერების ფუნქციად არის აღიარებული. ანუ ეს არ არის ხელმისაწვდომი თუ არ იქნება თქვენი ეს გაერთიანება, ამის თქმა გინდათ თქვენი გაერთიანება? ანუ ჩვენ გაერთიანება მოიცავს საკუთარ, ასე ვთქვათ, აი იდეოლოგიურად, როგორც პრაქტიკულ საქმიანობას, ანუ პრაქტიკოსი იურისტებისათვის, აგრეთვე მეცნიერი იურისტებისათვის. ანუ ეს ორი მხარე ერთმანეთს არ გამორიცხავს, ბუნებრივია, და ჩვენ შევეცდებით, ასე ვთქვათ, სამართლის მეცნიერების სამი კონკრეტული ფუნქცია. განვახორციელოთ გარკვეულწილად, ეს გახლავთ იურისტების განათლება პირველი, მეორე თეორიული მიმდინარეობის და მოძღვრების ანალიზი და მესამე ეს გახლავთ საკუთარი მოსაზრებების ამოყენება მართლწესრიგის შემდგომი, ასე ვთქვათ, სრულყოფისა და განვითარების მიზნით. თქვენ როგორ მოახერხებთ ამ ყველაფერს? მე როგორც ვთქვი, დაგეხმარებიან პრაქტიკოსი იურისტებიც. ჩვენ გვაქვს ერთგვარი გეგმა, სამოქმედო, რომელიც კონკრეტული პროექტების და აქტივობების ჩატარებას გულისხმობს. პირველი ეს არის კვლევითი პროექტები, კვლევითი პროექტები უშუალოდ აქტუალურ და მიმდინარე საკითხებზე, რომელიც შესაბამისად იწვევს საზოგადოების დიდ ინტერესს. მე პირადად რელიგიური მოტივი ჩადენილ დანაშაულებზე ვმუშაობ ამჟამად და კონკრეტულად საკანონმდებლო ინიციატივის დადებით და უარყოფით მხარეს მიმოვიხილავ. მოგეხსენებათ, არის უკვე ინიცირებული პროექტი, რომელიც გულისხმობს რელიგიური გზნობების შეურაცხყოფის სისხლის სამართლებრივი წესის დასჯადობას. ეს პროექტი უკვე საკომიტეტო პარლამენტის განიხილება. კვლევითი პროექტების გარდა ჩვენ აგრეთვე შევთავაზებთ უშუალოდ პრაქტიკული ცონის კუთხით განმავითარებელ პროექტებს, როგორიც გახლავთ ასეთ სახელწოდებით პროექტი პროფესია ადვოკატი. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ მოვიწევთ პრაქტიკოს იურისტებს, გამოცდილ იურისტებს და დამსწრე საზოგადოება შეიძლება გაიგოს, ასე ვთქვათ, ის ერთგვარი ხრიკები, ნიუანსები, მეთოდოლოგიური სპეციფიკა, ხერხები, რასაც იყენებენ ბატრის მიხედვითაც შესაძლებელი იქნება, რომ ეს ხრიკები გავიგოთ თუ იმიტირებული სასამართლო პროცესი. ეს კიდევ ცალკე სპეციფიკაა, რომელზეც ვიფიქრებთ. უბრალოდ
ეს ადამიანები გაგვიზიარებენ თავიანთ გამოცდილებას თუ რაზე დაყრდნობით, რა მეთოდოლოგიური კუთხით ახერხებენ დაუშვათ კლიენტის ინტერესების დაცვის მიზნით, თუნდაც ერთი შეხედვით გამოუვალი მდგომარეობიდან მას ვქოთ გამოსვლას და გამოსავლის პოვნას. ანუ დაუშვათ ბუნდოვანი ნორმების ინტერპრეტაცია როგორ ხდება კლიენტის სასარგებლოდ, სასამართლო პროცესზე როგორ წარმომადგენელი ადვოკატი, პროფესიონალი ადვოკატი როგორ ახერხებს ასე ვქოთ საკუთარი კლიენტის ინტერესების დაცვას იმდენად რომ ანუ პრაქტიკოს იურისტების მხრიდან იმ უნარჩვევების შესახებ რჩევების მიღება, ასევე აქვე უნდა აღვნიშნოთ სანამ საუბარს დავასრულებთ, რომ არ აქვს ამ პროექტს ფინანსური ხასიათი. ჩვენ ოფიციალურად რეგისტრაციის შემდგომ ჩამოყალიბდებით როგორც არაკომერციული, არასამეწარმეო იურიდიული პირი. შესაბამისად ჩვენ მოგებაზე არა ვართ ორიენტირებული, თუკი გარკვეული დროის შემდგომ მიზანი და შინაარსი შეიცვლება, ფორმის ცვლილებაც არის შესაძლებელი. დიდი მადლობა.